Kolega bu am derbaşı da sadece satelizyon eteri kebuzay tuzugadat sadece adgilim zanek şirat ikon jeloba da iko astukat kanç kade be gakete bulayım işe sahiprom tüy tartılı bebze midiyoda zetola da mümdinare us totaluri zetola ratom gats Aritle bu da zetolat isrom bir ketire baktı bu da ama zi aravin astukat adekvaturat harriya gibi Aritle bu da zetolat isrom bir da bir kam gebilis tu sakre bilus tavzumaris kabinet evşi şeçrahtı bu da ikiden astukat skame biz gadi mokrak şerçem tuhaşı. Aritle bu da zetolat fizikuri da bir ispire bebi de is fizikuri şeklaşın mokle bir omlepsat bir da bir tukat. Uçsine biz aktiviste bi hemzgone lopnen da atarebnen adgilebiz. Და ყოველთვის ხდებოდა აპელირება, რომ გვაჩვენეთ დოკუმენტურად დაგვისაბუთეთ, სად არის ეს ზეწოლა, ვიზე მოხდა ზეწოლა და ასე შემდეგ. მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ერთი ბრძანება, რომელიც 13 თებერვლის თარიღდება. ეს ბრძანება ეკუთვნის ლენტეხის მუნიციპალიტეტის გამგებელს, ბატონ ლიპარტელიანს. Და უბრალოდ არ დამთვლიმ ბრალი რომ რაღაც დავამახინჯე, მინდა ძალიან მოკლე ამ მომარიდი წაგიკითხოთ ამ ბრძანებიდან 13 თებერვლის ბრძანებიდან ცხელ-ცხელი ასე ვთქვათ ლენტეხის გამგებელი ბრძანებს პირველი პუნქტი საკადრო ცვლილებების აუცილებლობასთან დაკავშირებით ამ წლის 13 თებერვლიდან შეწყდეს სამსახურეობრივი უფლებამოსილება გამგეობის ტერიტორიული ერთეულის ყველა წმუნებულის შეუწყდეს ყველა წმუნებულს მეორე პუნქტი ამ ბრძანების პირველი პუნქტი ჩაითვალოს წინაპირობად წმუნებულებზე ინდივიდუალური ბრძანების მოსამზადებლად. მესამე პუნქტი ამ ბრძანების მეორე პუნქტის ფორმირება მოხდეს ექსპერტებთან და იურისტებთან შეთანხმებით. და ბოლოზე ამიტომ ესე ცინიზმით სავსე ფრაზა და საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებით. ანუ ლენტეხის გამგებელი ბატონ ლიპარტელიანი საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინებით გამოსცემს რაღაც კურიოზულ ბრძანებებს. Minda gitkhat rom tsinsla aris, garkovul tsinsla aris, tundats imiton rom Olegiadzesgan ganskhovebit, mise sitkhovit ro vtkhat, pirze kotsin tartashor da 5 tsutshi 20 tsmulebuls da ragatsa datsera mains bzaneba, magra me minda gtkhovot da moutsodo qolas visats es ekheba rom dainteresdes aseti kuriozuri dokumentebis shekmit და თუ ამ ზეწოლებს მეც არ აკვეთებდი ერთი ბრძანებით ყველა წმუნებულის გათავისუფლებას რაღაც გაუგონარი მიზეზებით და თითქოს და საზოგადოებრივი აზრზე ასე ვთქვათ აპელირებით ნორმალური იურისტი მაინც აუყვანეთ ლენტეხის გამგებობას რომ სასაცილო ბრძანებები აღარ გამოსცემ. მადლობთ.